ბათუმის საკრებულოში ადმინისტრაციული ორგანოების წარმომადგენლებთან შეხვედრა გაიმართა. რა ზარალი მიადგა ქალაქს 30 მაისის სტიქიისას. ბათუმის ტერიტორიაზე სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებული ოჯახების შემსწავლელი მუდმივ მოქმედი კომისია ქალაქის 13-ვე ტერიტორიულ ნაწილში არსებულ მდგომარეობას პირადად გამგებლებისგან გაეცნო. ამჟამინდელი მონაცემებით 2 დღის წინ მომხდარმა სტიქიამ 51 საცხოვრებელი დააზიანა. მათ შორის როგორც მრავალსართულიანი, ისე კერძო სექტორი. ზარალის დათვლა მიმდინარეობს. ზარალის სრული ოდენობის დადგენის შემდეგ თვითმმართველობას გამარტივებული შესყიდვის გაფორმება აქვს გადაწყვეტილი. დაზიანებული ავტომანქანების ხარჯებს თვითმმართველობა ვერ ფარავს. ჩვენ უკვე რეესტრი გვაქვს, სამუშაოები გადანაწილებულია, საპროექტოები მუშაობენ, გამარტივებულ ტენდერს ვაცხადებთ, არის ის კომპანიები, რომელიც უკვე პირდაპირ დაიწყებენ ამ სახლების რეაბილიტაციას. დღეს ჩამოყალიბდით, ხვალ კიდე 10 საათზე გვექნება თათბირი. მანქანების დაზღვევას ჩვენ ვერ შევძლებთ და გარემონტებას, იმიტომ რომ დაახლოებით 20 მანქანა არის ასეთი დაზიანებული.